მოგესალმებით მეგობრებო, ერთად ვიქნით წინასაახალწლო განწყობას და დღევანდელი ჩვენი წინასაახალწლო გადაცემის არის 2002-ის სტუმარი გახლავთ მომღერალი, რომელიც ძალიან მიყვარს, ყველას ძალიან გვიყვარს, ძალიან მიყვარს მისი რეპერტუარი, მისი სიმღერები და ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ის გვესტუმრა ჩვენ და დღევანდელი ჩვენი წინასაახალწლო გადაცემის სტუმარი გახლავთ მეგი გოგიტიძე. მოგესალმები მეგი. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ჯერ პირველ რიგში, მე ვიცი რომ ისეთ საკმაოდ გადაწურთული ხარ, თან გუშინ დაბრუნდი ხო საქართველოში და ის რომ დღეს მოახერხე და ჩვენთან ერთად ხარ და ვისაუბრებთ აი ახალ წელზე და აქვე ისიც მინდა აღვნიშნო რომ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას. კი, პირიქით მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად გუშინ დაბრუნდი საქართველოში და ძალიან მიყვარს ყოველთვის თქვენთან მოსვლა. მეც ძალიან მიყვარს და მიამაყება შენი წარმატება, ოღონდ მართლა მთელი გულით გულწრფელად გეუბნები და ძალიან მიხარია ის, რომ მართლაც რაღაცა რომ ვიკონტაქტეთ რამოდენიმე დღის წინ, როგორც ვიცი, გუშინ ჩამოხვედი და მოდი აი სადიყავი შენ თავად მოგვიყევი და იმ კონცერტებზე, რომელიც აი ესე გრანდიოზულად გაიმართა. ვიყავი მოსკოვში, რუსეთში, კონცერტი მქონდა ჯერ პეტერბურგში პირველი კონცერტი. კლუბ კოსმონავტში, ესეთი ძალიან ისეთი მაგარი კლუბია, იქ საყვარელი კლუბია, ასე ვთქვათ, მუსიკოსებისთვის. და მე მქონდა 18 დეკემბერს ვეგასში, მოსკოვში, დიდი სოლო კონცერტი. მქონდა ასევე გამოსვლები, იქ არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გემოვნებიანი და საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო რადიო სერბიანი დოში. ესე იგი ჩვენ სამით, როგორც ჩვენთან არის საქართველოში, არ დაიდარდო, ისეთივე რადიო არის იქ, ასე ვთქვათ. სერბიანი დოში ესე ქვია და 24-25-ში ორი დღე ქონდათ კონცერტი გადაბმით საახალწლო, ანუ წინასაახალწლო კონცერტები იყო იქაც ერთი სიტყვით, იქ უკვე ასე ვთქვათ, რამოდენიმე სიმღერის მიიღებ მონაწილეობა. კიდევ ძალიან ბევრი გადაღებები, ამბები, კონცერტები, გეგმები და საახალწლო ჩამოხვედი საქართველოში, მოგვენატრა ოჯახი, პატარები და ხვდები ახალწელს მოკლედ აქ. სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა გვითხრა, ანუ როგორი იყო შენთვის ეს წელი, აი რო შევაჯამოთ თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებით. ჩემთვის ეს წელიწადი, ჩემთვის ზოგადად ყოველი წელიწადი, რომელიც ასე ვთქვათ, მოდის ჩემს ხორებაში და ეხლა რა თქმა უნდა ყველა ხორებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემ თავზე ვისაუბრებ, არის ყოველთვის რაღაცის ასე ვთქვათ, გადახარისხება ხდება ჩემს კონებაში ყოველთვის. ანუ ყველა წელიწადი რაღაც თავის ისეთ რაღაცას მაძლევს, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასე ვთქვათ, შემდგომში განვითარებისთვის, ანუ განვითარებაში არ გულისხმობ მხოლოდ რაღაც ერთგვარ განვითარებას, ანუ ეს მოისაზრება, როდესაც ვამბობ განვითარებას, მოისაზრება რა თქმა უნდა სულიერი განვითარება, მუსიკალური განვითარება. ესე სულიერად განსხვავებული ხარ, მე მინდა აღნიშნო და პრინციპში ჩვენი მსმენელის დაგვეთანხმება, აი ქართულ შოუ ბიზნესში ასე ვთქვათ არსებული მომღერლებისგან, ანუ სულიერად განსხვავდება შენი პროგრამა და გარდა იმისა, რომ განსხვავებული ხარ შენ, შენი სიმღერებიც იქ და გამიდა რომ შენ წერ ხო შენთვის სიმღერებს, შენს რეპერტუარს ასე ვთქვათ, იგივე ტექსტზეც რო გავაკეთოთ აქცენტი, აი რაღაცნაირია, ის ხანაირია. ეს ყველაფერი რაღაცა მოდის შენი შინაგანი. მიჭირს ყოველთვის ამაზე ლაპარაკი, რომ აი რაღაც ადამიანი ვერ ვისაუბრებს ჩემ თავზე ხო, რომ ვერ ვიტყვი, რომ იცი ხო, მე იცი გარს. ხო, თაკო, კი, რაღაც ამას ვერ გადავიყვან თითქოს ხიბლის მომენტში, ანუ. იმიტომ რომ ეს ჩემთვის ასე არ არის, იმიტომ რომ ამ განსხვავებულობას, ასე ვთქვათ, რაც ხალხისთვის თქვათ, შეიძლება უცხო იყოს, შეიძლება რაღაც სხვანაირი, ეს ყველაფერი ესე თქვათ, ესე ხიბლის დონეზე არ არის თვითონ ჩემში, იმიტომ რომ ამ ყველაფერს თავისი მინუსები აქვს, თავისი პლუსები აქვს თვითონ ჩემში. მაგრამ ნუ ეს რაღაცა ესეთი ვარ მე. ზოგადად ერთს ვიტყვი ალბათ იმას, რომ არ ვამბობ ჩემ თავზე უარს თითქმის არასოდეს შემოქმედებაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრი მომენტის მიუხედავად დღე პირველიდან როცა დაიწყე სიმღერა, ასე ვთქვათ, არ შემწყდა რაღაც აზრთა სხვადასხვაობა ჩემთან დაკავშირებით, მაგრამ ეს მე არ მაშინებს, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ მე მინდა ვთქვათ, ვიყო ის, ვინც ვარ და მე მინდა რომ ვიარო ღმერთთან ერთად და მე არ მინდა რომ მე ღმერთს მოვშორდე და მე ეხლა ვფიქრობ რომ ეს სიტყვები მე მგონი აი დღეს სიმღერის პრემიერა რაც იქნება, ხა უბრაზდები ხოლმე რაღაც ყველაფერზე, ასე ვთქვათ, ხალხზეც, ჩემ თავზეც, რაღაც რაღაცეებზე არის ხო პერიოდები შემოქმედის ცხოვრებაში, რაღაც ისეთი, რაღაც ასეთი, მაგრამ
სულ მინდა უთხრა ჩემს ხალხს, ასე ვთქვათ, რომ მზე სიცოცხლეა და დასასრულია შიშის, ამიტომ რომ აქედან გამომდინარე, რასაც ესე გულწრფელად იტყვის, მაინც სადღაც თავის გზას პოულობს. ალბათ ეს არის, არ ვიცი სხვა, ვერანაირად ვერ გავაკეთებ რაღაც კომენტარს ჩემს განსხვავებულზე, იმიტომ რომ მე ჩემთვის ჩვეულებრი ვარ, ჩემი თავისთვის. მე ყველა ადამიანი ხო თავისი გადმოსახედიდან უყურებს. რა თქმა უნდა, მე რო იზრდები რაღაცებს ხვდები, რომ აი ეს რაღაც ისე არ არის ალბათ როგორც ყველასთან. მე ამასაც ეჩვევი, მე ჩემს ბუნებრივ მდგომარეობაში ვარ ერთი სიტყვით და მიხარია, რა თქმა უნდა, თუ ამას ხალხი იღებს ისე როგორც არის. ისე როგორც არის, ხო? მეგი ისევ საახალწლო თემას მინდა დაუბრუნდე. გაქვს თუ არა რაიმე ტრადიციები ოჯახში აი ახალწლთან დაკავშირებით? ალბათ ისე როგორც ყველას, ნაძვის ხესთან სათამაშოები, ხა მაინც ორი პატარა ბავშვი მყავს და ეხლა კიდე უფრო მეტად იგრძნობა, ანუ ახალწელს ზოგადად მე თვითონ ბავშვი ვარ, ვერ გავიზარდე. მე როგორც ვიცი, შენ ყველა საქმე გადადე გვერდზე, რათა შენებთან ერთად შეხვდე, შენს პატარებთან ერთად შეხვდე ახალწელს. ხო, კონცერტი მქონდა, ეხა გასული რო ვიყავი ქვეყნიდან, ძალიან ბევრი კონცერტი მქონდა, რომელიც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ანშლაგებით, წარმატებით დასრულდა, ესე ადამიანური ენით რო ვთქვათ, რაღაც. და ძალიან დიდი დრო და დავყავი ამ ყველაფრისთვის. ენერგია, დრო. რა თქმა უნდა, ენერგია თავისთავად და ცოცხლად ეს კონცერტები, ეს ყველაფერი აბსურდად ცოცხლად 3 საათიანი რეჟიმით მიდის და ჩაწერების სიმღერის რამოდენიმე სიმღერის თან. მოკლედ ეხლა ჩამოხედე რომ დაისვენო და ახალწელს ესე შენს ოჯახთან ერთად შეხვდე. რაღაცნაირად მშვიდად. აი, საახალწლო სუფრაზე რას გვეტყვი? აბა შენ თუ მოამზადებ კერძებს და ზოგადად გეხერხება თუ არა კერძების მომზადება? აი, ძალიან ესე ვთქვათ, ძალიან ეს მაგარი ესე რომ ვთქვათ, ის არა ვარ კულინარი, ხო, კულინარი არ ვარ და რაღაც ვთქვათ არ გამოვირჩევი ამ საკითხში, მაგრამ რასაც ვაკეთებ ძალიან გემრიელი გამოვდის და ეხლა მოამზადებ რაღაცებს. ხო, ალბათ რაღაცა შევეცდები, კოზინარი გავაკეთო, ხო, რაღაცა ეკრე. მე თვითონ დედამთენი ვიყავს ძალიან მაგრად ამზადებს და ეხლა ძალიან სასაცილო იქნება მე რომ რაღაცეების კეთება დავიწყო, მაგრამ რაღაც რაღაცეებს გავაკეთე. თან ალბათ ქართული კერძებიც მოგენატრა, ხო? იმიტომ დიდი ხანი იყავი წასული და ამ მონატრებულზე ესე გემრიელად, გრანდიოზულად ჩვენს ოჯახთან ერთად შეხვდები ახალწელს. ძალიან დიდი ხანია უკვე, ესე ვთქვათ, ჭამა ჩემს ხორებაში ძალიან დაბალო იმაზე ჩამოვიდა, იმიტომ რომ ფაქტიურად თითქმის როდესაც ეს ვთქვათ კონცერტები მაგას შრომაში ფაქტორად არ ვთქვა, მაგრამ კონტროლო, ხო, წონის თემა. წონის თემა, ანუ ეგ ზუსტად ეგ არ არის, ანუ აღარ ვაკონტროლებ, მაგრამ თავისებურად ესე ხდება, ესე მოხდეს, რაღაც ბუნებრივად ხდება და ისედაც დავიკელი აქედან გამომდინარე ალბათ. მაგრამ ქართულ კერძებზე მაინც უარს ვერასდროს ვერ ხო, ძალიან რთულია გეთახმები. მეკვლეობის თემაზეც ვისაუბროთ. ძალიან მიყვარს ტრადიცია, ხო, ანუ გააქვთ ეგ ტრადიცია და ვინ არის ხოლმე თქვენი მეკვლე? ვისი ფეხი გაქვთ ასე კარგად დაწერილი? ბავშვები და შარშან ისე მოხდა რომ რაღაც შემთხვევით ძაღლი შემოვარდა. მე ეგეც კარგია, ვამბობენ. ხო, რაღაც კინო რო ის რაღაცა ძალიან კარგია, მაგრამ ისე ძირითადად ბავშვები არიან მეკვლეები. ბედობის თემას რაც შეეხება, გჯერა თუ არა ბედობა და ცდილობ თუ არა იგივე ორიან ვარს რომ დაგეგმო ისე, რაც შენ გიყვარს, იგივე იმ ხალხთან შეხვედრა, ვინც გინდა რომ თქვა იგივე იმ ერთი წლის განმავლობაში. აი მაგას გაქცემით როგორ პასუხს? მე ზოგადად მიყვარს ძალიან ბევრი ჩვენი ქართული ტრადიცია და მათში შედის ბედობაც, იმიტომ რომ რაღაც ძველიდან წამოღებული, რაღაც ძველი ხალხის ნათქვამი, ასე ვთქვა, ძველი ხალხის გადმოცემული მათი ხედვებით რაღაცნაირად დამტკიცებული დღე არის, ხო? და არის ტრადიციები, რომელიც ძალიან მიყვარს. პატივს ცემდა, რომელიც ალბათ სანამ ცოცხალი ვარ, იქამდე იქნება ჩვენს ოჯახში. და რა შეიძლება თვითონ ბედობას, რომ ეხა თქვა ორ რიცხვში თუ მე წავიქეცი, ყველა ორ რიცხვში წავიწევე მთელი დღის განმავლობაში. ეს რა თქმა უნდა არ მჯერავს, იმიტომ რომ ეს რაღაც ღმერთის განგებულებას წდება უკვე, ანუ რაღაც სხვა იმაშია, მაგრამ ეს არის ლამაზი ტრადიცია ჩემთვის, რომელიც ახალწელს მოყვება, რომელიც არის ძველების გადმოცემული და ალბათ რაღაც პატარა სიმართლე არის შიგნით, ასე ვთქვათ. თავისთავად ამას ყოველთვის გავიზიარებ, ანუ არ შევცვლით რა თქმა უნდა. ნუ ალბათ ბედობასთან სიმღერითაც ხვდები, იმიტომ რომ შენია ის რაც ყველას ძალიან გიყვარს.
კარგი, ახლა მაინტერესებს ახალი წლის ღამეს. ამბობე, რომ ჯადოსნური ღამე არისო და თუ ჩაიფიქრებ, აი სურვილები აუცილებლად აგისრულდებაო და მსგავსი კიდევ რაიმე ისეთი ხომ არ გაქვს რიტუალი, რომელსაც ატარებ ხოლმე და რომელიც შეგძლია რომ გაგვანდო ახლა? კი, ზოგადად რიტუალებით არ გამოვირჩენებაც, აი ესეთი რიტუალებით, ასე ვთქვათ. აი ამბობე, რომ 12 საათზე ზუსტად თუ ჩაიფიქრებ, ის აგიხდება აუცილებლად. სტი წელს ის ყოველ შემთხვევაში არ ვიცი. აქამდე არ ქონია ესე გიცდება. ხო, არა, ეს რაღაცას ჩამეფიქრებიოს, არა, უფრო თუ რაღაცა ძალიან მინდა, ალბათ, რა ვიცი, ეკლესიაში მიდივარ ღმერთს ვთხოვ, ჩემ თავში რაღაც, ჩემ თავს, ზოგადად ყველაზე ისეთი მომენტი არის ის, რომ ადამიანს შეუძლია თავის თავთან იმ დონეზე იმუშაოს, რომ რასაც, ასე ვთქვათ, უცნებად არ დატოვოს თავის თავში და ეს რეალობაში გადმოიტანოს, მაგრამ ის თავისი ფიქრის რეალობას უნდა შეესაბამებოდეს. გეთახმები, კი. თუ ხა ჩავიფიქრე, რომ ფრთები გამომივიდა ეს მეტი, რაღაც ეს არაბუნებრივი, ბუნებრივია ეს, ვერ მოვა, ასე ვთქვათ, რეალობაში. ვერასრულდება. ალბათ, ასევე, როცა ჩაიფიქრებ, უნდა იბრძოლო კიდეც ის, რომ აგისრულდეს, ხო? ალბათ იმუშაო საკუთარ თავზე. ფიქრის სწორი მიმართულება უნდა ქონდეს, არის ხანდახან ფიქრები, მაგალითად, რომელიც თვითონ არასწორი მიმართულებით არის ჩვენ გონი. ანუ რაღაცა გვინდა, მაგრამ იმ რაღაცის ჩვენ შემთხვევაში ასრულების შემთხვევაში შეიძლება პირიქი თუ არის იმოხდეს, ანუ ხო ხდები? ანუ ხო, ისიც სწორედ გათვლილი უნდა ქონდეს, რა შეიძლება ჩამოყალიბებული ბუდონეზე უნდა იყოს. და ალბათ გულწრფელებიც უნდა ვიყოთ ჩვენ სურვილთან. კი, და ზოგადად ალბათ ყოველდღიურად ყველა ხო, ეს ყველაზე ძალიან მაგარი არის, როდესაც რაღაც მიანდობ შენს თავს. კი, გეთახმები. უფალს ალბათ. და ჩვენ ახლა ვისაუბრებთ, რომ ძალიან ბევრი კონცერტი ქონდა რუსეთში, მოსკოვში და ეს არ ვიცი რამდენად მოიწონება ქართულ სმენელს. მაგრამ არა, რატომაც არა, შენს გულ შემატკივრებს მე პირადად, ვინც ახლა გვისმენს დაიდარდოს მსმენელს და ვისაც უყვარს შენი შემოქმედება, რატომაც არ უნდა გიხაროდეს შენი ადამიანის, შენი მომღერლის წარმატება ნებისმიერ ქვეყანაში. მე ვფიქრობ ეს სწორია, არა? ალბათ ამეთ ახლა. მე არა, მე უბრალოდ ვცდით. ხო, ნუ ახლა ვისაც უნდა რომ წავიდეს და იქ იმღეროს არ გამოსდის წარმატებები უსწოროთ, თუ გული დაწყდება. მეგი, როდის აპირებ ანუ კიდევ წასვლას? გასაგებია რომ რაღაცა გარკვეული პაუზა ავიღეთ იქიდან გამომდინარე და დაუბრუნდით საქართველოს, მოგვენატრა ოჯახი, გვინდა ბავშვებთან და შეხვდეთ ახალ 2022 წელს. მაგრამ აი როდის იგეგმება მომავალი წელი, ანუ გაწერილი არის თუ არა და ვიცი თუ არა უკვე სადა როგორ გამოიმართება? მე წინათეც ვთქვი რომ კომპანიასთან მაქვს ხელშეკრულება, რომელიც არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ სერიოზული კომპანია იმ ქვეყანაში, სადაც ასე ვთქვათ ნაწილობრივ მოღვაწეობ და რა თქმა უნდა მათ აქვს. და როდის იანვარში არის რამე კონცერტი, რაც შეგვიძლია უკვე დავაანონსოთ, თუ ჯერ არ ვიცით? აი იანვრის 14 არის კონცერტი დაგეგმილი, მაგრამ ერთადერთი რაღაც საბუთებთან მოსწრებაზეა საკითხი და ეს საკითხი თუ მოლაგდა ასე ვთქვათ ლამაზად, მაშინ აქ შემთხვევაში კი გასაგები. გასვლა მომიწევს, მაგრამ გასვლა ყველა. Ну, მომავალ წელს საკმაოდ ბევრი მიმოსვლა გექნება, ხო? ანუ ჩახოლ ჩამოყალიბდა კონცერტები. ძალიან საინტერესო ორი დუეტი იგეგმება. მართლა ქართულთან თუ რუსეთში მოღვაწე მომღერალთან? რუსეთში მოღვაწე ხა. ქართულთან? ერთი ქართულია. იმიტომ ბევრი ქართველი არის იქ საკმაოდ წარმატებული. ერთი არ არის ქართული. შეგვიძლია ვთქვა თუ არა? აი რაღაცა ჯერ არის. ჯერ არ მიდა მისი თქვა რაღაცა. კარგი. სიმღერა შენი იქნება, ეს მეც გვიცხარი. სიმღერა ერთ შემთხვევაში ჩემი იქნება, მეორე შემთხვევაში ორივე დავწერთ. ორივე დავწერთ. ეხა ჩვენ ვიფიქროთ ვინ წერს იქ სიმღერას. გარდა იმისა რომ ნიჭი აქვს იმისა რომ კარგად იმღერა. და მოდი ახლა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, საფეხურები, რომელიც დღეს უკვე დაპრემიერდა შენს არხზე. კლიპი, სიმღერა, შენმა გულშემატკივრებმა უკვე მოისმინეს, თუმცა ჩვენი უდარდელი ტალღის მეშვეობით ახლა მოისმენენ, ნუ არ დაიდარდოს მსმენელები და დღევანდელი დღიდან ექსკლუზივი გამოდის ჩვენი ტალღის, ხო? ანუ პირუგუშინ ჩამოვედი, ვერ მომასწრებდი ჯერ მანამდე ფიზიკურად ჩემი საკუთარი ინსტაგრამის გარდა და ასე ვთქვათ Facebook გვერდის გარდა პრემიერას. რაც შეეხება ამ სიმღერას, ეს სიმღერა, ანუ ნაწილ-ნაწილ მაქვს დაწერილი, ნაწილი ტექსტის დავწერე ალბათ ერთი 3 წლის უკან, რომელიც გაჩერებული მქონდა უბრალოდ, ასე ვთქვათ, ჩემს რვეულში, და ნაწილი დავწერე ეხლა ხანს, ანუ სადღაც. ანუ დასრულდა ეხლა ერთი წლის უკან ნაწილი დავწერე. არა, ჯერ დავწერე უბრალოდ ტექსტი მთლიანად. მე დაიწერა მელოდიაც, ნაწილი არსებობდა, ასე ვთქვათ, და ის მელოდია დავტოვე. და რაღაცნაირად ჯამში გამოვიდა, შეიძლება ითქვას 3 წლის წინანდელი და დღევანდელი განცდების შერევა თვითონ მუსიკაში. რა თქმა უნდა, ეს გაერთიანდა და ამას ახლა ალბათ მსმენელი ვერ იცნობს, მაგრამ თვითონ ჩემთვის ვამბობ, ანუ არის ძალიან საინტერესო სიმღერა.
არის ასე ვთქვათ, კარგი განწყობის სიმღერა, მხიარული ერთი შეხედვით, რაც ცოტა იშვიათია ხოლმე ჩემს შემთხვევაში, იმიტომ რომ ძირითადად უფრო სხვა, უფრო ანუ განწყობის სხვანაირი სიმღერები იწერება ხოლმე ჩემის მხრიდან, ასე ვთქვათ. მაგრამ ამ სიმღერაში ძალიან ბევრი გადამწყვეტი ისეთი წერტილებია დასმული, რაც ადამიანებს საშუალებას მისცემს, რომ არა მარტო მოусმინონ სიმღერას, არამედ აიაზრონ, დაფიქრდნენ უბრალოდ. ოღონდ ეს არის ძალიან მარტივი ენით ნათქვამი. და მე ვფიქრობ, რომ აი იქ რაც ნათქვამია ამ სიმღერაში, ჩვენ ეს ახლა ძალიან გვჭირდება. და ჩვენ რაც გვჭირდება, მე სხვანაირად ჩემს ადამიან ხალხს ჩემს სიმღერით გადმოგვეცი. ხო, ჩემი სიმღერით ჩემს ხალხს ხვანერეთ, მე ვერ მიმაზ და შენი პროფესია და გამბინარე, ხო, შემიძლია მე ბევრი ლაპარაკი, მე შემიძლია მხოლოდ სიმღერით ვილაპარაკო, ანუ აქედან გამომდინარე, თუ მოусმენენ და თუ რაღაც, თუ კარგად მოусმენენ, კარგად მოусმენენ და თუ მოусმენით და იმს ოპ რა кайას გარდა კიდევ რაღაც გაიაზრებენ ის თუ რა სიმღერიშე, ძალიან კარგი იქნება. კი, აუცილებლად. გაითვალისწინებენ ჩვენი მსმენელები. ხა თვითონ ამ სიმღერას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, მაშინ. კი, საკმაოდ TikTok-ზეც, TikTok-ზე არის, Instagram-ზეც, TikTok-ზე თვითონ. არა, მე ყველგან ნახე ხო გუშინ და ყველგან. ანუ ძალიან დიდი გამოხმაურება, ძალიან ელოდებოდა ხალხი კლიპი გადავიღეთ ამ სიმღერაზე მოსკოვში, ოლესია კორპენკო არის ძალიან მაგარი, ასე ვთქვათ, კლიპმეიკერი, გოგო იქაური. ძალიან მაგარ სტუდიაში გავაკეთეთ ეს კლიპი, უბრალოდ მინდოდა ძალიან, რომ ეს ყოფილიყო მინიმალისტური, თვითონ როგორც ასე ვთქვათ, კლიპი რაღაც სადა, ხო, სიუჟეტები არ განვითარებულიყო, ხარისხიანი, ასე ვთქვათ, მინიმალისტური, სადა მუსიკოსებთან ერთად გადაღებული სიმღერის პროცესია. მაგრამ ძალიან საინტერესოა ჩემს YouTube გვერდზე, ასევე ჩატარდება მეგი გოგიტიძე საფეხურები, კლიპთან ერთად უყურებენ ამ დღეს 12 საათზე უკვე შენს გულშემატკივრებს ელოდებოდნენ, იცი, იქ იყო რაღაც და რაღაცნაირად ძალიან სასწაული კომენტარები, რომ ელოდებოდნენ. აღარ მინდა რომ ეს სიმღერა ახალ წინასაახალწლო ასე ვთქვათ ვაჩუკო ხალხს და კარგი, და სანამ ამ სიმღერას ვაჩუქებდეთ და დაგემშვიდობებოდე, მოდი ჩვენი ეთერის მეშვეობით სრულიად საქართველოს მიულოცე დამდეგი შობა ახალი წელი. სრულიად საქართველოს ვულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. მინდა რომ უსურვო ძალიან დიდი სიმშვიდე და მინდა ვთქვა ერთი რაღაცა, ასე ვთქვათ, რომ აი ეს რაღაცა მინდა უსურვო, რომ რაღაც აი ყველაფერს ინფორმაციული, ასე ვთქვათ, ინფორმაცია არის თუ დეზინფორმაცია არის, თუ ტელევიზია არის, თუნდაც რადიო რაც არის, არ ვიცი, სულ ყველაფერს ნუ დაიჯერებენ. ანუ მე მითხრა რომ ყველამ ახლა ხო ჩვენით ვიაზროვნოთ და რაღაც რაღაცეები ჩვენით გადავახარეს ხო და რაღაც მხარეები არ აღმოუჩნდეთ, ხვდები არც ერთის არც მეორესი, რაღაც რაღაცეები და ხალხს გვიყვარდეს ერთმანეთი თავისთავად, ანუ რაღაცა და ყველაზე მთავარი არის ინდივიდუალურად ვიაზროვნოთ, სიმშვიდეში ვიყოთ, სიყვარულში ვიყოთ, სიმშვიდად ვერ ვიქნებით, მაგრამ ანუ რაღაცნაირად ერთმანეთს გავუღიმოთ. ხო, ნუ ინდივიდუალური აზროვნება ყველაზე მეტად გვჭირდება, ერთმანეთს გავუღიმოთ უფრო მეტად თუ შეგვიძლია. კე მეც სხვათაშორის ამასთან მეკითხებოდი რომ ის რას უსურვებო და მე ვფიქრობ უნდა უსურვოთ ერთმანეთს, აი გულწრფელი ღიმილი, და როცა ადამიანს სახეზე გულწრფელი ღიმილი აქვს, ესე იგი მას ის სურვილების რაღაცა გარკვეული ნაწილი სურვილებისაც აუსრულდა და ბედნიერია. და ასე ვიდა რომ აი ვისაც რა პრობლემა აქვს, რამე პრობლემა თუ აქვს, რა ვიცი, ან მატერიალური ან არამატერიალური სულიერი არის, არ ვიცი, ყველასთვის რაღაც საუკეთესო წელი იყოს და მთელი ქვეყნისთვის და მთელი გულით მინდა რომ ყველაფერი ძალიან მაგრად იყოს. დიდი მადლობა რომ მოხმედი. მადლობა ექსკლუზივისთვის და გავაჟღეროთ სიმღერა მეგი გოგიტიძე, ესე იგი მუსიკა, ტექსტი გეკუთვნის შენ. ანუ ამ სიმღერაში ყველაფერი მეკუთვნის მე. არანჟირება ძირითადად ყველა სიმღერაში. არანჟირებაც მე მეკუთვნის. ხო, კი ბატონო. შენ გეკუთვნის და შენ სტუდიაში შეიძლება. აა, ბარე შეიძლება შეიძლება. ესე იგი შემდეგში რომ მოხო, უკვე მეტყურე ჩემ სტუდიაში შეიძლება. არა, მოსკოვში შეიძლება ძალიან კარგ, საკმაოდ ძალიან კარგ. და დუეტებს ველოდებით, ესე იგი. მე როგორ მაინტერესებს, ძალიან საინტერესო იქნება ეს დუეტები, იმიტომ რომ ასე თქვა ძალიან კარგ მუსიკოსებთან ერთად იქნება გაკეთებული. რომ გაკეთდე, ნუ რომ იქნება უკვე დუეტი, მე ისაც გამოვიარებ და ისაა მაინტერესებს ქართულ ენოვანი იქნება თუ რუსულ ენოვანი. აი ეს ანუ შევძლებ ჩვენ ეთერში გავაჟღეროთ, თუ შეიძლება იყოს თქვა რუსულ ენაზეც და ქართულ ენაზეც. ხო, აი ეს არ ვიცი. ნუ ქართველი მსმენელისთვის და ფაქტიურად. იმიტომ რომ თვითონ უკვე ჩამოყალიბებული ესე თქვა სტრუქტურა სიმღერების მარტ, ანუ რაც ჩაიწერება, ის არ ვიცით და
ეს არის დიალოგის შედეგად. თუმცა კარგი იქნება შეხო თქვი ახლა აღნიშნო ორი დუეტიო და ერთ-ერთი დუეტი მაინც რომ იყოს ქართული რაღაცა იქნება ეს ფაქტია. ხო, კარგია. მე წარმატებებს გისურვებ და მოგილოცავ დამდეგ შობა ახალწელს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ გვესტუმრეთ და ჩვენთან ერთად იყავით. სიმღერა საფეხურები მოისმინეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდო.